Germanuli compania Carl Zeiss-i Kutaisi Saerteshoriso Universitetan tanamshoblobis akhal etapze gadadis. Dghes universitetchi kompaniis zarmomadgendebis viziti shedga. Stubrebma laboratoriyas sami uakhlesi khelovnuri intelektis platformis mikroskopi gadasces. Kasum tsas chven gavaformet strategiuli tanamshoblobis memorandumi Kutaisi Saerteshoriso Universitetan. Aghnishnuli viziti ki stoleda tanamshoblobis farglebshi shedga. Kius vkhedavt rogorc tsamqvas sakartveloshi. Gvesmis rom skavs universitetan tanamshoblobis daqebas saerteshoriso mnishnoloba aks. Studentebs ki shesazlobloba iknebat gaizardon da istavlon sauketeso aghchurulobis mkhone saerteshoriso universitetshi. Germanuli companii zarmomadgen lebtan gamartul shekhvedraze or mkhrivi strategiuli partniorobis shesakhebim sjeles. Dghes ue stubrebma daatfalieres sacxovrebeli da sasstavlo korpusebi. Kutaisi Saerteshoriso Universitetis stubrobs kompania Carl Zeiss-is zarmomadgeneli Centralur Aziashi da Kavkasiashi, batoni Nicolas Forkorfi. Შეგახსენებთ, რომ შარშან შედგა ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრა გერმანიაში, კომპანია Carl Zeiss-ის შტაბინაში და ხელი მოეწერა სტრატეგიულ მემორანდუმს თანამშრომლობის შესახებ. Აღსანიშნავია, რომ კომპანია Carl Zeiss-მა Kutaisi Saerteshoriso Universitetis გადასცა ულტრათანამედროვე ციფრული მიკროსკოპები და ხელოვნური ინტელექტის პლატფორმა, რაც დაეხმარება Kutaisi Saerteshoriso Universitetis განავითაროს უჯრედული ბიოლოგიისა და ყველა სხვა თანამდები მიმართულებების აკადემიური და სამეცნიერო პროგრამები, როგორც არის თქვა. Telescopia, spectroscopia, microscopia, da, cifrul optica. Ჩვენი თანამშრომლობა გადადის ახალ ეტაპზე, ჩვენ ხელი მოაწერეთ სტრატეგიული თანამშრომლობის ხელშეკრულებას. Შესაბამისად, მიმდინარე ეტაპზე ხდება დონაცია ციფრული მიკროსკოპიის ლაბორატორიის, სადაც შესაძლებელი იქნება სხვადასხვა ტიპის მულტიდისციპლინური პროექტების განხორციელება უნივერსიტეტის სტუდენტებისთვის. Იმედი გვაქვს, რომ მომავალში ჩვენი თანამშრომლობა კიდევ უფრო გაფართოვდება ინდუსტრიული საბჭოს ფარგლებში, რომელსაც Kutaisi Saerteshoriso Universiteti აფუძნებს. Ციფრული მიკროსკოპიის ლაბორატორია განკუთვნილი იქნება როგორც საბაკალავრო პროგრამებისთვის, ასევე სამაგისტრო და სადოქტორო პროგრამებისთვის, სადაც შესაძლებელი იქნება სტუდენტური პროექტების განხორციელება. Ცნობილ გერმანულ კომპანიასთან თანამშრომლობა საფუძველი მიმდინარე წლის დასაწყისში ჩაეყარა. გერმანიაში ვიზიტის დროს საქართველოს განათლებისა და მეცნიერების მინისტრმა და Kutaisi Saerteshoriso უნივერსიტეტის რექტორმა კარლ ცაისის კომპანიასთან სტრატეგიული თანამშრომლობის მემორანდუმს მოაწერეს ხელი. Ორასწლიანი ისტორიის მქონე კომპანიამ სოფლიოს წამყვან საგანმანათლებლო ცენტრებთან თანამშრომლობს.